ვინ რეკავს ასორმეთში, რო რეკავენ რა. ხო, ევროპის მასშტაბით ასამეთის მიზანია და ისაბი გადავწყვეტი. სტუმრად ყავდა მისაქციელის საჯარო სკოლის მეათე კლასელები, მათ მივაწოდეთ 112-თან დაკავშირებული ინფორმაცია. გავეცით მათ უამრავ შეკითხვებზე აუმწურავი პასუხები და დღევანდელი შეხვედრის მერე დარწმუნებული ვარ, მათ აბსოლუტურად ზუსტად და სწორად ეცოდინება თუ როგორ საქმიანობს 112, როგორ უნდა ითანამშრომლონ ოპერატორთან, რა შემთხვევებში უნდა დარეკონ და რა შემთხვევებში არ უნდა დარეკონ. ჩემ თანატოლებთან ერთად მოვედი 112-ში, მოუსმინეთ პრეზენტაცია, დავათვალიერეთ შენობა, შევედით დარბაზში, გავეცანით 112-ის ფუნქციებს და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით.